Ახალი პრემიერ-მინისტრი და ახალი პრეზიდენტი ეყოლებათ უკვე რამდენიმე დღეში საქართველოს, რომლის წინაშედაც, როგორც ყოველ მინისტრს, ალბათ თქვენს მოგიწევთ გარკვეული ანგარიში წარს გეთ, რომ გითხრათ, რა გაკეთდა იგივე თქვენი კუთხით აი ამ ერთი წლის განმავლობაში დევნილებისთვის და რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ? დრო რამდენიმე აქვს ამისათვის? ერთ საათი არ გვეყოფა. Ეს აღარ არის კითხვა-პასუხის რეჟიმი, იმიტომ რომ თქვენ ახლა მე მეუბნებით, რომ ის ანგარიში ჩაგაბაროთ, რომელიც უნდა ჩავაბარო. მაშინ უნდა დავიწყოთ ჩვენ იმ მდგომარეობის აღწერით, რაც დაგვხვდა, რაც იყო, როცა ერთი წლის წინ ჩვენ მივედით სამინისტროში. მაშინ იყო სერიოზული მღელვარება დევნილ საზოგადოებაში. ზუსტად ერთი წლის წინ, თქვა 13 ნოემბრის მდგომარეობისათვის, დაახლოებით 30-მდე ობიექტში იყვნენ შეჭრილი დევნილები საქართველოს მასშტაბით. უფრო სწორად, 30 ნოემბრისთვის მიაღწია მდგომარეობამ პიკს და იყო 60-მდე ობიექტი და სულ 6000-ზე მეტი დევნილი იყო შეჭრილი სხვადასხვა საკუთრების ფორმის ობიექტებში სახელმწიფო თუ კერძო. თვითონ სამინისტროს ირგვლივ იყო ასევე მძიმე მდგომარეობა სამინისტროს ეზოსთან, ეზოში სამინისტროს შესასვლელთან იკრიბებოდა ასეულობით დევნილი და მოითხოვდნენ საბინაო უზრუნველყოფას, პრობლემების გადაწყვეტას და ასე შემდეგ. აი ამ მდგომარეობაში მივედით ჩვენ. სამინისტრო იყო აბსოლუტურად დისკრედიტებული, რეალურად კორუმპირებული უწყება, სადაც საზოგადოება, რის შესახებაც საუბრობდა, განსაკუთრებით დევნილი საზოგადოება, რომ ძღოლიც კი და დამლაგებელიც კი ფულს შოულობს. უკმაყოფილო დევნილები ითხოვდნენ შეპირებული ფართების მიღებას და ხშირად არც თუ ფარულად ამბობდნენ იმის შესახებ, რომ მას ეს შეპირება მიიღეს გარკვეული საფასურის სანაცვლოდ. რაღაც დროის მანძილზე ესეთი მძიმე ვითარება გაგრძელდა ჩვენი მისვლის შემდეგაც. ნდობა იყო თითქმის ნულოვანი, არც ჩვენი არ ჯეროდათ და თითქმის ორი თვე, ნოემბერი, დეკემბერი, ჩვენ მე და ჩემს ახალ მოადგილეს უკვე დაგვჭირდა ძალისხმევა იმისათვის, რომ ეს რეალურად აგიზგიზებული ცეცხლი ჩაგვექრო. გვარები შემიძლია დავასახელო. სამინისტროში შემოდიოდნენ ქალბატონები ბენზინით სავსე პოლიეთილენის ბოთლებით და ამბობდნენ, რომ თავს დაიწვავენ იქვე. და როცა მათ მე თვალებში უყურებდი, ხვდებოდი, რომ ეს იყო რეალობა და ეს იყო შესაძლებელი. იმიტომ, რომ ასეთი გამოცდილება ამ სამინისტროს გააჩნია, რომ იქ ადამიანმა სიცოცხლე დაასრულა თვითმკვლელობით და მცდელობა იყო მრავალი. პირველი ცხელი, ასე ვთქვათ, და თუ ძალიან ცხელი ობიექტი იყო იმ დროისათვის ყადაღებული ბაქოს ქუჩა ნომერი 1 და ბამბის ნართის ნგრევადი ობიექტი, სადაც ერთმანეს დაუპირისპირდა ორი სხვადასხვა ჯგუფი დევნილებისა. იმის გამო, რომ სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ახალი ობიექტი ბაქოს ქუჩაზე გადაეცა ოფიციალურად ბამბის ნართის ნგრევადი ობიექტის დევნილებისათვის, ხოლო სამინისტროს ცალკეული ჩინოვნიკების ჯგუფმა არაშენდას ობიექტიდან გამოსახლებული დევნილები დაამისამართა ამ ქუჩაზე. ერთი სიტყვით, შეიჭრენ ბაქოს ქუჩაზე და მათ დაუპირისპირდნენ ბამბის ნართის. ისინი მოდიოდნენ ჩვენთან და ამბობდნენ, რომ გვითხარით, რომ ეს ობიექტი გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ თვითონ გავარკვევთ ურთიერთობას. რეალურად იყო საფრთხე ფიზიკური დაპირისპირებისა
Mama katsebi imis taobazet saubrobden rom chven viomert da vis darcheva tsotskhali imas darches es binebi. Ai aseti vitareba iko. Ak chven srulat tavi ver davaghtsiet zalismeri strukturebis gamoqenebas, magram tavi davaghtsiet zalis gamoqenebas. Uzrebata shorisi komissiis gadaqvetilebit da akhloebit 10 dekembrisatvis გაფრთხილებული იქნენ ბაქოს ქუჩის მაცხოვრებლები იზოლებითი გამოყვანის თაობაზე. მაგრამ მე ვითხოვე დამატებითი დრო და 20 დეკემბრისათვის ჩვენ ნებაყოფლობით მათთან მოლაპარაკების გზით და შეთანხმებით დავცალეთ ეს ობიექტი და შევასახლეთ ისინი, ვისაც განსაზღვრული იყო სამინისტროს წინა ხელმძღვანელობის მიერ გადაწყვეტილებით. თუმცა გამოსახლებულთაგან ვისაც უკიდურესი აუცილებლობა ჰქონდა და ასეთი იყო დაახლოებით 27-28 ოჯახი, ჩვენ მათ შევპირდით, რომ გადაუწყვეტით ამ პრობლემას და მიმდინარე წლის თებერვალში, დაახლოებით 20 თებერვლისათვის, ჩვენ უკვე ბაბოციძის ქუჩაზე განვასახლეთ უკიდურესად ძიმემდგომარეობაში მყოფი 10 ოჯახი იქედან. ეს იყო პირველი ფაქტი ჩვენი დაპირების შესრულებისა და შეიძლება ითქვას პირველი ნაბიჯი გადადგმული ნდობის აღდგენისაკენ. ხოლო დანარჩენს მივეცით წერილობითი გარანტიები, რომ თუ ისინი დამშვიდდებოდნენ, ჩვენ მათ პრობლემას პირველი შესაძლებლობისთანავე გადავწყვეტდით და ამ მიმდინარე კვირის ორშაბათს იმ დანარჩენ ოჯახებსაც ჩვენ გადავუწყვიტეთ ეს პრობლემა. ამის შემდეგ გარკვეული დამშვიდება და სამუშაო ატმოსფერო დაბრუნდა სამინისტროსათვის და ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ საფუძვლიანად დაგვეწყო საკანონმდებლო ცვლილებები, სამართლებრივი ბაზის მომზადება, ასევე შესწავლა სიტუაციისა ბოლომდე, პირობების შექმნა იმისათვის, რომ პრობლემის დაძლევის გზაზე ჩვენ გადაგვედგა სწორი ნაბიჯები. ვიარეთ ორი მიმართულებით, როგორც გითხარით. ერთი სამართლებრივი საქმიანობა, ანუ მუშაობა კანონ პროექტზე, მუშაობა დევნილთა განსახლების კრიტერიუმებზე, მუშაობა ეკომიგრანტების სახლების შეძენის კრიტერიუმებზე, მუშაობა ეკომიგრაციის კანონზე და ასევე პრაქტიკული საქმიანობა ობიექტების მოძიების მიმართულებით, თანხების მოძიების მიმართულებით, მიწების მოძიების მიმართულებით, შემდეგ საპროექტო საქმიანობის თვალსაზრისით, ბაზის განახლების თვალსაზრისით და დევნილთა ახალი რეგისტრაციისათვის, რადგან ზუსტად ცოდნოდა ამოცანის მასშტაბები და ჩვენი ვალდებულებები და აი გავიდა ერთი წელი და იმასთან შედარებით, რაც იყო ერთი წლის წინ, ჩვენ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ მოკრძალებულ, მაგრამ მაინც შედეგებზე. და თუ ძალიან არ ჩამომერთმევა ხმამაღლა ნათქვამში, წარმატებებზედაც. ბატონო, შეიძლება შეგეკითხოთ უკვე? რა თქმა უნდა. მე კანონში ცვლილებებზე მინდა გითხოთ, იძლევა გადაადგილოთ თვითონ შეხებ კანონში ცვლილებებზე. პირველი თანხასთან მიმართებაში კიდევ ერთხელ გავგვიმართოთ, ვიცი ამას ვისაუბრია, მაგრამ კიდევ ერთხელ განმარტოთ, რა იცვლება თანხასთან მიმართებაში და ნიშნავს ეს თუ არა იმას, რომ თქვათ რაღაც კატეგორია დევნილების დარჩება, თქვათ ამ პენსია თუ შემწეობის გარეშე. და მეორე კითხვაც, ბარემ ამავე კანონში ცვლილებით იცვლება დევნილთა საცხოვრებელ ფართან დაკავშირებით უფლებები და საცხოვრებელი ფართიდან გამოსახლების მარეგულირებელი დებულებები. რას გულისხმობს ეს და როგორი იყო და რა იცვლება? გეტყვით. რაც ეხება დევნილების შემწეობის საკითხს, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ბოლო ცვლილება ამ თვალსაზრისით განხორციელდა 2004 წელს და დევნილის შემწეობა განისაზღვრა 28 ლარით. და ამ 28 ლარს და მანამდე არსებულ 14 ლარს, იმის წინ არსებულ 9 ლარს, მანამდე არსებულ კუპონებს და ასე შემდეგ ღებულობდა ყველა ადამიანი, რომელიც ატარებს დევნილის სტატუსს. დევნილის სტატუსს ვატარებ მეც. ატარებს აფხაზეთის სრული ხელმძღვანელობა, საკანონმდებლო და აღმასრულებელი,
ატარებენ ჩემი მოადგილეები და დეპარტამენტის ხელმძღვანელები. Devlet statüsü atarız, mravali, çarmatebuli, biznesmeni da anu, şemceoba da statüsü pirdapir mnişnalobit ertmanetan aris dresats dagavşirebul. Çoğun çavtualet, romes aris aras zori tamoki debuleba, aras zori midgoma, impiro bevşir odesats şemceoba aris zalyan cire. Da aris arsebos uamravi adamiyani, devnili, romelic realura da am şemceoba selodeba tvidar tvemdi. Da titreuli lari gazırdili am mimartulebit aris matvis mnişnalovani. Amiton çoğun gadavdgit pirveli nabici, proyektçi şemceobis საჭიროების მიხედვით გაცემისკენ და არა სტატუსიდან გამომდინარე. Ამიტომ პროექტში, რომელიც დღეს საც იყო საუბარი დილით და შესულია უკვე პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში და მალე დაიწყება მისი საკომიტეტო განხილვები და შემდეგ პლენარული განხილვა, პროექტის ერთი პუნქტი ითვალისწინებს, რომ დევნილი შემწეობა არ მიეცემათ იმ დევნილებს, რომელთა დასაბეგრი შემოსავალი განისაზღვრება 1250 ლარით. 1250 ლარი დასაბეგრი შემოსავალი ნიშნავს, რომ დევნილი ხელზე სუფთად ღებულობს 1000 ლარს. Ანუ ის დევნილის სტატუსის მატარებელი პირები, რომლებსაც 1000 ლარი აქვს თვეში შემოსავალი, დევნილის შემწეობას აღარ მიიღებენ. Ამით გამოთავისუფლდა რესურსი, თქვენ თუ გეხებათ, წუხარ. Ამით გამოთავისუფლდა რესურსი დაახლოებით 5 მილიონი, რომელიც გამოყენებული იქნა ზრდის რესურსის, დევნილის შემწეობის ზრდის რესურსში გამოყენებული იქნა წყაროდ. დღეს ტექნიკური შესაძლებლობები შემოსავლების სამსახურისა იძლევა იმის საშუალებას, რომ ყოველთვიურად აღებული იქნეს მონაცემები საშემოსავლო გადასახადის ბაზიდან იმ ადამიანებისა, ვინც ასეთ შემოსავალს ღებულობს. Იმ შემთხვევაში, თუ დევნილი ამათუიმ თვეში თქვათ დაკარგავს სამსახურს და აღარ ექნება ასეთ შემოსავალი, მას ავტომატურად აღუდგება დევნილის შემწეობა. Დიახ, რაც ეხება ფართებთან დამოკიდებულებაში შემოტანილი იქნა აქ რაღაც უნდა მეთქვა ახლა მნიშვნელოვანი, მაგრამ ალბათ გამახსენდება და მე დავაზუსტებ კიდე ამ შემწეობასთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება ფართებს, შემოვიდა რამდენიმე ახალი ცნება, განმარტება კანონში. ეს არის სათანადო საცხოვრებელის განმარტება, ეს არის ფართის მართლმზობიერი მფლობელობა და ეს არის გრძელვადიანი განსახლების განმარტება. Თქვენ გამახვილეთ ყურადღება ფართის მართლმზომიერ პრობლემაზე თუ არ ვწდები, და ეს ნიშნავს, თქვენ ალბათ არაერთხელ მიგიქცევათ ყურადღება, რომ მიმდინარეობს დევნილთა იძულებითი გამოსახლება ამა თუ იმ ობიექტიდან, ფართიდან და ასე შემდეგ, და ეს რეგულირდება დღეს მოქმედი ნორმებით. მესაკუთრე მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს, ისინი იწყებენ ღონისძიებების განხორციელებას. Კანონის პროექტის ძალაში შესვლის დღიდან დევნილი, რომელიც ცხოვრობს ამართულ ფარში, მესაკუთრის თანხმობით და სანიტარული და სხვა ნორმების დაცვით და მისი რეგისტრაციის მისამართი ემთხვევა ამ საცხოვრებელ ფარს, ასეთ შემთხვევაში ითვლება, რომ ის მართლზომიერად იკავებს ამ ფარს და მის მიმართ იძულების ღონისძიების განხორციელების დაწყება შეიძლება მხოლოდ სამინისტროსთან შეთანხმებით, სამინისტროს გადაწყვეტილების საფუძველზე. Ანუ დევნილთა დაცულობის ხარისხი მათი დროებითი საცხოვრებელის თვალსაზრისით იზრდება. Მათ უნდა შეეთავაზოთ ან ალტერნატიული ფართი, ან გრძელვადიანი განსახლება. ყველა შემთხვევაში მათი საცხოვრებელი პირობები საცხოვრებელი ადგილის შესვლით არ უნდა გაუარესდეს. რაც ეხება სათანადო საცხოვრებელს, ეს არის ასევე გარკვეული ნორმების მიხედვით საცხოვრებელი ადგილი, ხოლო გრძელვადიანი განსახლების განმარტება, ეს ნიშნავს უკვე დევნილისათვის მიკუთვნებულ საცხოვრებელ ფარს, სადაც ის ცხოვრობს მუდმივად მისი სურვილის შემთხვევაში, რომელიც შემდეგ ასევე მისი სურვილის შემთხვევაში მას გადაეცემა კერძო საკუთრებაში. ბატონ
მინდოდა რომ დავაზუსტო თუ შეიძლება ეს ანუ დახმარებას ვეღარ მიიღებენ ესეთი ადამიანები მაგრამ კონკრეტულად თქვა ოჯახში ერთ ადამიანს აქვს მაღალი შეხება დიახ მაგის თქვა მინდოდა ზუსტად მოვის ვიხდი ოჯახში ერთ ადამიანს შეფაწვედინა და არ გამახსენ მოსავალი დანარჩენებს ეს ეხება მხოლოდ პიროვნებას და არ ვრცელდება ოჯახის წევრებზე ოჯახში შეიძლება იყოს ერთი მაღალანაზღაურებადი პიროვნება და დანარჩენი ან საერთოდ უმუშევარი ან ამ ნორმის უფრო დაბლა ანაზღაურებადი ოჯახის სხვა წევრები ამ შემთხვევას მიიღებენ ჩაულებრივ. ბავშვი მისი ასე ვთქვათ დევნილი სტატუსის მინიჭების მომენტიდან ღებულობს ამ დახმარებას, თუ ის არის არასრულწლოვანი, მაშინ დახმარებას ღებულობს მისი მშობელი ან მეურვე. ახალი პრემიერ-მინისტრის და მომავალი პრემიერ-მინისტრის საქმიანობის თანავე ექსპერტთა ნაწილი უკვე საუბრობს იმ ცვლილებებზე, რომელიც შეიძლება მინისტრთა კაბინეტში განხორციელდეს. თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, რამდენად იცნობს ირაკლი ღარიბაშვილი თქვენ საქმიანობას და თქვენ რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტულად თქვენთან დაკავშირებით ესეთ ექსპერტთა ნაწილი რო საუბრობს სრულად ამას ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ მე თითქმის თუ დამისახელებთ კონკრეტულად ექსპერტის გვარს, მაშინ გავაკეთებ კომენტარს. მე უფრო ვიცი, რომ ამაზე საუბრობენ ცალკეული ჟურნალისტები და ცალკეული გამოცემები, რომელშიდაც მე უფრო ვკითხულობ მათ სურვილებს, ვიდრე ანალიზს იმისა, თუ ვინ რატომ და რის მიხედვით უნდა დატოვოს ან არ დატოვოს ესეთო ისტანამდება. რაც ეხება ჩემი და ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ურთიერთობას, როგორც საზოგადოებაში ცნობილია, ეს მთავრობის კაბინეტის ფარგლებში ერთი წლის მანძილზე გრძელდება. მე ცოტა ადრესს ვიცნობდი ბატონ ირაკლის ქართული ოცნებიდან. ერთწლიანი ერთობლივი მუშაობის მანძილზე ჩვენ რამდენიმე, დაახლოებით ერთი ათეული, შეიძლება ცოტა მეტი შემთხვევა ჰქონდა ერთობლივი საქმიანობისა, მათ შორის ერთ-ერთი ის, რომელიც მე უკვე დავასახელე, ბაქოს ქუჩისა და ბამბის ნართის პრობლემა. მაშინ აქ შინაგან საქმეთა ორგანოები აქტიურად იყვნენ ჩართული, ჩვენ ჰქონდა მუდმივი კონსულტაცია დღეში რამდენჯერმე და ის ასე ვთქვათ პირველი ტესტი ორივე სამინისტრომ და ორივე ხელმძღვანელმა ჩავაბარეთ წარმატებით. იმის შემდეგ გაგრძელდა ტენდენცია და ათეულზე მეტი უკანონოდ დაკავებული ობიექტის გამოთავისუფლება სულ აუცილებლობა დაგვიდგა ჩვენ წლის მანძილზე და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, მიუხედავად სკრუპულიოზური ზედამხედველობისა, პრესისა და ოპოზიციის მხრიდან, რომ ვინმეს უფლება რაღაცა ფორმით მაინც შელახულიყოს. ადამიანების უფლებები მაქვს მხედველობაში, ჩვენ ყველგან შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობით, ეკონომიკის სამინისტროს ჩართულობით, როგორც მესაკუთრის, რამდენიმე შემთხვევაში ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს მონაწილეობით, როცა თემა ეხებოდა ეგრეთ წოდებულ სოციალურად დაუცველებს, რაც ზოგ შემთხვევაში სწორი იყო და ზოგ შემთხვევაში არასწორი იყო, ეგრეთ წოდებულთან დაკავშირებით ვამბობ, იმიტომ რომ ბევრი ფაქტი გვაქვს ჩვენ, როცა ადამიანი აცხადებდა, რომ ის იყო სოციალურად დაუცველი და სინამდვილეში ის იყო სოციალურად კარგად დაცული და ცდილობდა ახალი, ასე ვთქვათ, სარგებლის მიღებას. ანუ ერთობლივმა საქმიანობამ წარმატებულად შეიძლება ვთქვათ ჩაიარა. ჩვენ ახლა დარჩენილი გვაქვს მხოლოდ ერთი ობიექტი, სადაც ასეთივე მდგომარეობაა და მომავალ კვირაში სავარაუდოდ იქაც განვახორციელებთ ასეთ ოპერაციას, უფრო ზუსტად პროცედურებს, რომელიც ჩემი წინასწარი ვარაუდით ასევე წარმატებული იქნება და არავის უფლებას არ შელახავს. ამდენად საქმიანობის თვალსაზრისით ჩემ საქმიანობას იცნობს, მაგრამ მე არ ვიცი, ბუნებრივია ვთქვათ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ეს მომავალი პრემიერის პრეროგატივაა. ჩემთვის ცნობილია ის განცხადებები, რომელიც გაკეთებული იქნა მოქმედი პრემიერის მიერ და ასევე მომავალი პრემიერის მიერ საგურამოში, სადაც ითქვა, რომ ძირეული ცვლილებები არ იგეგმება, დანარჩენი არაფერ არ შემიძლია ვთქვა. დახმარებას
მოხმარებასთან დაკავშირებით, არჩევნების შემდეგ ჩვენი ცენტრო შემწეობის მიღებული თანხები გაიზარდა სოციალურად დაუცველ დევნილებს. ისინი სხვა სახის დახმარებას იღებენ. ჩვეულებრივ დევნილებზეც არის საუბარი, რომ იანვრიდან შესაძლოა შევიდეს ძალაში. ჩავწეს და რა სახის დახმარებაზე არის საუბარი და რა თანხები დაჭერდება ბიუჯეტიდან თქვათ არამ. დევნილები უნებრივია, როგორც ჩვეულებრივი ადამიანები მოქცეული არიან ზოგადი სოციალური დაცვის ქვეშ და სოციალური დაცვის და სოციალური უზრუნველყოფის სისტემა უნებრივია დევნილებსაც განიხილავს. მათ ოჯახებს შესწავლის შედეგად ენიჭებათ სარეიტინგო ქულები მდგომარეობის მაჩვენებელი. ის დევნილები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 57,001-ზე უფრო ნაკლები, ექცევიან სოციალური შემწეობის მიღების კატეგორიაში. ეს შემწეობა მიმდინარე წლის 1 ივლისამდე განისაზღვრებოდა ოჯახის უფროსისათვის 30 ლარის ოდენობით და ოჯახის წევრებისათვის 24 ლარის ოდენობით. წლის მეორე ნახევარში მოხდა ზრდა ამ შემწეობისა. ოჯახის უფროსებს ეძლევათ გაორმაგება მოხდა 60 ლარი, ხოლო ოჯახის წევრებს 48 ლარი. ასეთ შემთხვევაში დევნილს, რომელიც არის სოციალური მოკლედ რო ვთქვათ სიღარიბის ზღვარს მიღმა, აქვს არჩევანი: შეუძლია მიიღოს დევნილის შემწეობა, შეუძლია მიიღოს სოციალური შემწეობა. მას მერე რაც გაორმაგდა სოციალური შემწეობა, რა თქმა უნდა ყველა დევნილმა აირჩია სოციალური შემწეობა და მათი რიცხვი შეადგენს დაახლოებით 21,000 ოჯახს. თუმცა დევნილის შემწეობის ზრდის შემდეგ სავარაუდოდ მომავალი წლის 1 ივლისიდან, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს ჩვენი სურვილია, თუმცა არაუგიანეს 1 მარტისა ეს მაინც მოხდება, შეიძლება იქნეს 1 იანვარს ან 1 თებერვალს, მაგრამ 1 მარტს იქნება აუცილებლად, მრავალსულიანი დევნილი ოჯახები ალბათ ისევ დაუბრუნდებიან დევნილის შემწეობას, იმიტომ რომ შეიძლება ამ რაოდენობამ გადააჭარბოს ჯამში ოჯახისათვის მიღებული შემოსავალის შემთხვევაში შემწეობას. ჩვენ კანონ პროექტში გათვალისწინებული ჰქონდა ნორმა, რომ სოციალურად დაუცველ დევნილებს მიეღოთ ორივე შემწეობაც და დევნილის დახმარებაც. სამწუხაროდ ეს ითხოვდა დამატებით რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ასიგნებას ბიუჯეტიდან და ვერ შევძელით ჩვენ ამ პოზიციის გატანა ბოლომდე. დღეისათვის არის ჩვეულებრივად სოციალურად დაუცველი დევნილები ღებულობენ სოციალურ დახმარებას, დანარჩენი დევნილები დევნილის შემწეობას.